კავაზე არიან და გავაცოდა ხმით. მიდი ხო, მიმატოვე შენც და დამტოვეთ მარტო. არაფერი გაქვს სათქმელი ხო? ასე უსიტყვოდ მტოვებ. ხვალამდე გაქვს ერთ 7500 მომცე? აუ არა, თვის ბოლოა და 40 ლარი მაქვს მარტო დარჩენილი. ო, ზარდე შვილი, ზარდე და ორ კაპიკსაც ვერ გაიმეტებს. ქალო 7500 ლარი ფოტოზეც არ მაქვს ნანახი რა ორი კაპიკი. ავიღებ ხელფასს და მოგცემ. შენ ხელფასამდე ან მივაღწევ და ან არა. ზეგ მერიცხება. გოგოები გავდივართ პარკში სასეირნოდ. ანუ უნდა იშლიპინოს კლუბებში შუაღამემდე ხომ? პარკში მეთქი და საღამოს 7-ია ჯერ საათი. ჩემი მეორე ნახევარი მინდა გაგაცნო. ანუ ვსიო, გადადიხარ სახლიდან და მტოვებ, ხომ? გოგოები მოდიან ყავაზე. ვინები? ნინო და ეკა. ხო, მიდი მომიწყე მამა შენივით რი არია. ჩემი ძმა შეყვარებულია, დღეს მოიყვანს რომ გაგვაცნოს. ანუ ვსიო, დამთავრდა ჩვენი დედაშვილობა და რაღაც ახსოვს რამდენი ღამე ვუთენე და რამდენი ქვაბი ვუსტერილიზე, ხო? ჰალო, 50 წლისაა ცოლი აღარ მოიყვანოს? როგორ ყველაფერი ჩემი სხვანაირად გესმით და საერთოდ არავის არ ესმის ჩემი ამ ქვეყნას.